რა პრაქტიკები გეხმარება, რომ გქონდეს ხარისხიანი ურთიერთობა შენს თავთან? კონკრეტიკა. ხო. მოქმედებები, პრაქტიკები. პირველ რიგში ძალიან ვცდილობ, რომ მოვუსმინო ჩემს სხეულს. აი ეგ ვისწავლე, ძალიან ვცდილობ კიდევ. რომ აი როგორ აკეთებ შენი სხეულის მოსმენას? აი მოდი აი კონკრეტულად. დავუკვირდე ხოლმე, რომ აი რაღაც რომ ეწყინება უცებ, ან უცებ შოქში ჩამაგდებს, ან რაღაცა ისეთი მოულოდნელი მოხდება რა. ადრე გადავივლიდი ამ ყველაფერს და მე შეიძლება ღამე გამხსენებდა ან გადავაგორებდი, ხო. ეხა იმ წამს და ძალიან ხშირად მაქვს ხოლმე ეგ, რომ აი იმ წამს ვუფიქრდები, ეხა გაჩერდი. ეხა დაფიქრდი. შენ თავს ეუბნები? ხო, ჩემ თავს ვეუბნები, რომ აი რა მოხდა ეხა? ანუ რამ გაგაღეზიანა? აი თუნდაც პარტნიორთან ურთიერთობაში რაღაცა ხო უცებ წამოვა. ეხა მომისმინე, დაფიქრდი რა, ანუ იმის იქით კიდე რაღაც დგას. ისეთი პრობლემა არ არსებობს, რომელიც შეიძლება რაღაცნაირად გამოუვალი ან გადაულახავი იყოს რა. მით უმეტეს, როდესაც მიდიხარ მაგის არსის სახელდებაში, მერე უფრო გესმის რა რატომ მოხდა და რის გამო არის ეგრე, ანუ უფრო მარტივი ხდება შენთვის რა, ანუ იმ შფოთვაში და შიშში არ ხარ, რომ რაღაცა უცხო არის და აი ეს შფოთვითი შემოტევები აღარ გაქვს რა, მაგასთან დაკავშირებით, როცა იცი რა არის.